როგორ გადავამოწმოთ კონტეინერის ნომრით, სად იმყოფება ჩვენი მანქანა? ორი ძირითადი მეთოდია ამის გადამოწმების. პირველი, საკონტეინერო ხაზის ვებგვერდზე, ყველა საკონტეინერო ხაზის ვებგვერდზე არის განთავსებული ტრეკინგის ველი, სადაც შეგიძლიათ ჩაწეროთ კონტეინერის ნომერი და გიჩვენებთ, სად არის მანქანა. და ასევე არის რამოდენიმე ვებგვერდი, სადაც კრიბავს, ესე ვთქვათ, ყველა ჯაბურ ინფორმაციას და გვაჩვენებს, სად არის ჩვენი კონტეინერი. ამ ვიდეოზე დავტოვებ ყველაზე, ესე ვთქვათ, პოპულარული ვებგვერდის მისამართს, შეგიძლიათ შეხვიდეთ, ჩაწეროთ თქვენი კონტეინერის ნომერი და ნახოთ, სად იმყოფება მანქანა. წესით, როდესაც მანქანას ყიდულობთ და კომპანია, როდესაც გაწვდით კონტეინერის ნომერს, ვალდებულია, რომ მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია, თქვენით არ უნდა გჭირდებოდეთ ამ ინფორმაციის ძებნა. თუმცა, თუ საჭირო გახდა, მაშინ აი ეგ დავტოვებ ეხა ვებგვერდის მისამართს, შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ მისამართზე და შეამოწმოთ თქვენი კონტეინერის ნომრით, სად იმყოფება თქვენი მანქანა. მე ბაჩი ვარ გორდეზიანი, ჩვენ ვართ კომპანია 2M Cars. მანქანები ჩამოგყავს ამერიკიდან, იაპონიიდან საქართველოში. ვისაც გინდათ მანქანის ყიდვა, აუცილებლად დაგვირეკეთ, მოგწერეთ, გაისაუბრეთ ჩვენ მენეჯერებს, ჩვენ შეგირჩევთ სწორად თქვენ ბიუჯეტზე, მოთხოვნებზე მორგებულ მანქანას, გიყიდით, ჩამოგიყვანთ და იქნებით კმაყოფილი.